შემოვედით ჩვენს კუთნილ შენობაში. Პოლიცია ცდილობს ყველა გზებით, რომ გაგვიყვანოს ჩვენი კუთნილი შენობიდან. Დაკავებული, გაცემულია სანქცია ჩემს დაკავებაზე, იმიტომ რომ მე არ ტოვებ ჩემს ქონებას. Ველოდები, რას, რომელი მუხლით შეიძლება დააკავო ქონების მეპატრონე, იმიტომ რომ თავის ქონებაში შევიდა. Ჩვენ ვითხოვდით საიჯარო ქირა გადაიხადა მოიჯარეს. Razet მოიჯარემ, გვითხრა უარი. Არაერთი გაფრთხილების მიუხედავად. Დაარღვია საიჯარო გადახდის პირობები. Ბოლო სამი თვე საერთოდ არ გადაუხდია იჯარის ქირა. Ჩვენ და ეჭვი გვაქვს, რომ ქონების ხელში ჩაგდება უნდათ, ამიტომ იყენები ყველა გზას, რომ ამ ქონებას დაეუფლონ და იძულებული გახადონ 16 მოწილე, რომ თავისი ქონება გაასხვისონ. Იმიტომ რომ დალუქავენ ახლა ამ შენობას და დაიწყებენ სამართლებრივ დავას არ არსებულ თემაზე, რომ სამი თვე როცა მოიჯარე ქირას არიხდის და მეიჯარეს უჩივლებს, არანაირი საფუძველი არ აქვს ამისი. Ეს არის დაგეგმილი ქონების წართმა. Დაგეგმილი ქონების წართმევა, რომელშიც ძალიან ბევრი მაღალჩინოსანია ჩარეული. Თვითნებურად შეიჭრენ აღნიშნულ უძრავ ქონებაში გატეხეს საკეტები და ის გასაღების ჰალაროს ოთახის გასაღების ასევე თვითნებურად აქვს თვითონ მოპოვებული და არაძლევენ არაძლევს მოიჯარეს შეპესემ გზავრი რომ უშუალოდ თვითონ განახორციელოს და ნორმალ ფუნქციონირება ახორციელებდეს აქ მოცემულ უძრავ ქონებაზე აღნიშნულ ფაქტზე არ ვიცი კონკრეტულად ვის მიერ იქნა უშუალოდ ეს საკეტი გატეხილი თუმცა გამოძიება დაწყებული აქ სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენლები არიან მოსულები და ახორციელებენ შესაბამის საგამოძიებო მოქმედებას ხარემ განმარტა რომ ჩვენო ხელშეკრულებას შევწყვეტეთო რაღაცა გარკვეული გადაწყვეტილებაზე რომელიც ჩვენ არ ჩაგვარებია ჯერ არ ვიცი ამაზე უთითებენ თუმცა უნდა აღინიშნოს რომ მხოლოდ ასეთი ცალმხრივად ასეთი სახის გადაწყვეტილების მიღება არ წარმოადგენს ხელშეკრულების შეწყვეტის საფუძველს აუცილებელია რომ ეს საჯარო რეესტრში იქნეს რეგისტრირებული ეს შეწყვეტაც საჯარო რეესტრში თუმცა საჯარო რეესტრმა უარი უთხრა აღნიშნული იჯარის ხელშეკრულების შეწყვეტაზე, რაც ნიშნავს იმას, რომ დღეს აღნიშნული იჯარის ხელშეკრულება არის ძალაში და მისი იგი არ არის გაუქმებული და შესაბამისად აღნიშნული სადგურის ტერიტორიის მარცხენი ფლობელი გახლავთ შპს ვიპტრანსი მარცხენი ფლობელი რომელიც თავისი უფლებებით ასე ვთქვათ უტოლდება მესაკუთრის უფლებებს ამ შემთხვევაში არანაირი სამართლებრივი უფლება რომ დღეს შპს ვიპტრანს შეუზღუდონ აღნიშნული უძრავი ქონების სარგებლობის უფლება ამის სამართლებრივი უფლება არავის არ გააჩნია სამთავრობო ორგანოები საცარიან უძანებულები რომ აგიკვეთონ ეს თვითნებური ფაქტი შემოჭრის ფაქტი მაგრამ თუ კვლავ გაგრძელდება ის ფაქტი დაფიქსირდება რომ ეს გასაღები უშუალოდ პაკეტს გასაღები მათ ექნებათ კვლავ შეფესემ ზარსგულისმო ეს გამოდის რომ დანაშაული კვლავ გრძელდება